იგავი, საწყისის მადლიერება. ერთხელ შორეულ აღმოსავლეთში მოსწავლემ ჰკითხა მასწავლებელს: მასწავლებელო, რატომაა, რომ თითქმის ყველა მცენარე ერთნაირად იზრდება პატარა მარცვლებისგან, მაგრამ დიდებად მხოლოდ ხეები იზრდებიან? მზის სხივი ხომ ერთნაირად ათბობს დედამიწას. შენ სწორად შენიშნე, უპასუხა ღიმილით მასწავლებელმა. მზე ნამდვილად შუქნის გამონაკლისის გარეშე სითბოსა და სინათლეს ყველას თანაბრად, მათ შორის ადამიანსაც. თუმცა დიადი და ძლიერი ხდება ის, ვინც მიისწრაფვის მადლიერებისკენ. იგავი გვასწავლის მადლიერებას, მიზანმიმართულობასა და შინაგან ძალას. ის ხაზს უსვამს იმას, რომ დიადი ხდება ის, ვინც ხედავს ღირებულებას მოძებულ შესაძლებლობებში და ძალისხმევას ავლენს, რათა გაიზარდოს, განვითარდეს და მადლიერება გამოხატოს მადლის წყაროსადმი. იქნება ეს ბუნება, ადამიანები თუ შემოქმედი.